Won't you give me your? და დღეს მე წარმოგიდგენთ სამს მარტო და როგორც ხედავთ, ჩავაგდე ბუფალო GTA 5-ის და ცოტა ვითამაშოთ. მეგობრებთან ერთად ეხლა იმიტომ არ ვიღებ, რომ არ ცალიათ. როცა ეცლებათ გპირდებით გადავიღებ და იცოდ არ მალაპარაკა ამ სტოლბამ. თუ მოგეწონებათ ეს მანქანა, კომენტარებში დავტოვებ ლინკს. თუ მოგეწონებათ, რა თქმა უნდა დავტოვებ ლინკს და კიდე დაწერეთ კომენტარებში რა თამაშის ვიდეო გადავიღო. კომენტარებში დაწერეთ, დიახ, რა ვიდეო გადავიღო, რა თამაშების ვიდეო გადავიღო. და მე ყველანაირ თამაშს გადავიღებ. Counter-საც გადავიღებ. Counter Strikes 1 და 6 გადავიღებ. და ამ დღეებში შეიძლება დაჟე გადავიღო Assassin's Creed და არ ვიცი ზუსტად, შეიძლება Minecraft-იც გადავიღო, მაგრამ Minecraft-ზე ვერაფერს ვერ გეტყვით, შეიძლება ვერ გადავიღო, იმიტომ რომ მე ვიდეო კარტა არ მაქვს, მეგობრებო. ეს სადავედი? What the fuck? და ყველა ვიცით რომ ხო, დიახ, რაც უნდა მეთქვა, მთავარი. მთავარი რაც მინდა გითხრათ, რომ კომენტარებში დატოვეთ თქვენი Skype-ის სახელი, რა გიწერიათ და გადავიღოთ ერთად, თუ გინდათ, გადავიღოთ ერთად, ვითამაშოთ ერთად და მეც დაგიმატებთ Skype-ში. ამ სერვერის ლინკ IP-ს დაგიტოვებთ აღწერაში და როგორც მიხვდით, მანქანასაც დაგიტოვებთ. მეგობრებო, მე ჩავაგდე ახალი მანქანა. ჩავაგდე მეგობრებო, აი ეს მანქანა. აი ეს. თუ გინდა ამის ლინკსაც დაგიტოვებთ. და მოდი ახლა ვითამაშოთ ბუფალოთი. როგორც დაგპირდით, ბუფალოთი ვითამაშებთ. და ერთ წამი მეგობრებო, მაგარი რაღაცა მომაფიქრდა. ეხლა წავალ და წავედით. მეგობრებო, ეხლავე აი ერთ წამით აქ არა. პოლიციელების ბაზა აქ არ არის? ხო, აი აქ არის. ვა, პოლიციელების ბაზაზე არავინ არაა. და მეგობრებო, კიდე რა უნდა მეთქვა, დიახ, ჩემ მეგობრების თუ გინდათ რომ გადავიღოთ ერთად, რა თქმა უნდა გადავიღებთ. ოღონდ ისეთი ადამიანი მჭირდება, როცა ვიდეოს ვიღებთ და მაგალითად ერთ ადამიანს ვიცნობ, ვიდეო გამიფუჭა და გამიფუჭა როგორ? არ დაგიმალავთ მაგას. ვიღებდი ვიდეოს და უცბად შემოვიდა პიმ პამ პუმ შემოვიდა. შემოვიდა ბებიამისი. კაი, ეგ გაუარე, მეთქი არაფერი. დავიკიდე. მეორე შემოვიდა მამამისი. გამითიშა სკაიპი. მე ეგეთებთან ერთად არ გადავიღებ ვიდეოს. ისეთი ადამიანი მინდა, რომ დედამისი გააფრთხილოს, არ დაუძახოს ვიდეოს გადაღების დროს. მეგობრებო, სულ ეს იყო. თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, დაასუბსკრაიბეთ, გამოიწერეთ არხი. და რა თქმა უნდა კომენტარებში დაწერეთ ყველაფერი, რაც თამაშები მოგისურვებათ და თქვენი სკაიპი. ნახვამდის!